შეერო იყო ექიმი, რომელ პოლიტიკოსს გამოუწერდი მარიხვანას ქართველს? ყველას აბსოლუტურად. ჩამოსული იყვნენ ლოს-ანჟელესში ჩვენი უახლესი მეგობრები, ოპერატორები გოგა დევდარიანი და გიორგი შველიძე. ამ დროს ფედონი იღებდა უნივერსალ სტუდიოში ახალი ტექნოლოგია მწვანე ფონზე რაღაც ეგეთი ტესტის ფორმატში რაღაც გადაღებები ჰქონდა და ფედონი სულ მეუბნება, რომ ჯორჯმა შეიძლება დაარეკოს და მოგვიწიოს წასვლა, ჯორჯმა შეიძლება დაარეკოს, მოგვიწიოს წასვლა, რაღაც კლიპის გადაღება მოთხოვა. და ამათოს ისინი რომ ჯორჯი ესმით, უცო დაარეკა ჯორჯმა, წავედით, მივდივართ, ავედით, გადავედით ბევერლი-ჰილში, ავედით სასახლე. და აღებს კარებს ჯორჯ კლუნი. და ამათ მარიცოდნენ თავიდან ახლა სად მოხდებოდნენ, შევიდნენ და ჯორჯ კლუნი და ჯორჯ კლუნი და ძალიან მეგობრული, ძალიან ახლო დამოკიდებულება და მოდით, ახო ვიცი ხე უნივერსალ სტუდიოში თქვენ რას გაჭმევდნენ და სალათი გავიკეთა თვითონ მისი ხელი შემოგთავა და დაგვსვა გადმოგვიღო ეს სალათი ყველაფერი. Და უცებ იღება კარი და შემოდის სინდი კროუფორდი და იძახის, რომ ამ ესო კიო მაგარ სალათს აკეთებსო, მაგრამ მარილს აკლებს ყოველთვისო და ადგა და სუყოლეს დაგვიბატა მარილი და გიორგი და გოგა მიზიან გვერდზე. ეხლა შენო რა გინდა, ამას ვინც დავაჯერებ, რა გინდა, მე გინდა ეხლა დავიჯერო, რომ ჯორჯ კლუნთან ზივარ სახლში მის მიერ მომზადებულ სალათს ჭამ და სინდი კროუფორდმა მომიყარა მარილი. თუ ამ საკითხს მიუდგებით ისე როგორც მედიკამენტი, ამ ნივთიერებას მოიხმა როგორც მედიკამენტი ექიმის მიერ დანიშნული დოზით და წესით, ეს არის მე მგონი ერთ-ერთი ისეთი მედიკამენტი, რომელსაც ბადალი არ აყავს დედამიწაზე.